ახლა ვნახოთ მარჯვენა მხარეს რა ტიპის ობიექტები გვაქვს, ხო? და პირველი არის ტექსტი. აქ რო დააჭერთ, გამოჩნდება ყველა ვარიანტი. და პირველი არის მარტივად ტექსტის ჩასმა. ხო, რა გამოჩნდება ეს ობიექტი? შეგვიძლია შევცვალოთ ზომა და შევდეთ რედაქტორში, ხო? პირობითად დავწეროთ. აქედან შეგვიძლია შევცვალოთ ფერი, ფონტის ზომა და ამას ანიმაცია რა აქვს და ნახავთ ანიმაცია როდესაც არის, შეგვიძლია აქ გამოჩნდება რა ტიპის არის ეს ანიმაცია. შევცვალოთ პოზიცია და სხვა სანარტული ფუნქციები. ხო, სასურველია კონდეს მონიშნული ფონტი ეს international რომ ქართული ტექსტი გამოჩნდეს. სხვა ფონტებზე ზუსტად არ ვიცი რომელი მუშაობს ქართულ ასოებთან. შეგვიძლია თქვენ თვითონ ნახოთ, მაგრამ international ყოველ შემთხვევაში იმუშავებს all jersey-ზე. მაგას თუ გამოიყენებთ, ხო? და დავაჭიროთ apply. ეხლა რა შეგვიძლია გავაკეთოთ ამ ობიექტთან, სანამ გავაგზავნებთ დანარჩენი ტექსტის ობიექტების განხილვას? ხო, ეს ობიექტი დაისვა ამ ჩვენს პირველ slide-ზე და იწყება მესამე წამზე და მიდის ბოლომდე, ხო? აქედან შეგვიძლია შევუცვალოთ, როდეს იწყება ეს ობიექტი. თქვა, დაიწყოს მეოთხე წამიდან და როდეს მთავრდება. მოიქ ნახოთ. ხა დავაჭიროთ აქ ქვემოთ ჩანს ჩვენი ობიექტები, რაც არის ამ slide-ზე. და ასევე შეგვიძლია შევუცვალოთ ეს ობიექტი როგორ ჩნდება, თქვა ეს შემოდის ზემოდან და მიდის მარჯვნივ. რაც ჩვენ ნახეთ, აქედანაც შეგვიძლია შევცვალოთ და ასევე ეს ხელი ჩანდეს თუ არა, ეგეც შეგვიძლია გავაკეთოთ. და place-ს დავაჭერთ. ესე შეგვიძლია ამ ობიექტების რედაქტირება. კარგი, ნახოთ შემდეგი ტიპის ტექსტი. ეს მეორე და ეს ჩანს ასე. ხო? აქაც შეგვიძლია შევხედოთ რედაქტორში, დაწეროთ ის ტექსტი, რომელიც გინდათ და აქ ჩანს ეს კონკრეტული ამ კონკრეტულ ობიექტს რა ტიპის ანიმაცია აქვს. დანარჩენებს აღარ განვიხილავ, აქაც რომ მიადოთ მაუსი, ჩანს თუ რა ტიპის ანიმაცია არის. და ასე შეგვიძლია შეარჩიოთ ის, რომელიც გჭირდებათ. კარგით, მოიეთ გავაგრძელოთ. ამას მოვნიშნავთ, წავშალოთ. და ნახოთ შემდეგი კატეგორია, ეს არის სურათის ჩასმა. არის რამდენიმე გზა, ანუ უბრალოდ ჩასვათ სურათი. შეგვიძლია დაერჩიოთ თქვენი კომპიუტერიდან რომელიმე სურათი და ეს ატვირთოთ. ან მოძებნოთ ეს ბაზაში, რომელიც არის ხელმისაწვდომი, თქვათ აიღოთ რაც საკვანტო სიტყვა, ინგლისურად ჩაწეროთ და ეს სურათები უფასოდ შეგვიძლიათ გამოიყენოთ, თქვათ ჩავსვათ ეს სურათი და აქედანვე შეგვიძლიათ მიუთითოთ, რომ იყოს ამ slide-ის ფონი, ხო? როგორც ფონი ისე შეგვიძლიათ ჩავსვათ. მოიეთ დავთ ესე. ახლა ჩვენ არ შეგვიძლია ამის რედაქტირება, ზომის შეცვლა, ვოთ ფონად ჩასვა ეს სურათი. მოიეთ ახლა შევცვალოთ ეს და ავიღოთ სხვა სურათი, თქვათ ეს. და ვუბრალოდ ჩავსვათ ჩვენ slide-ში. ხო, ამ შემთხვევაში უბრალოდ ჩასმული სურათი შეგვიძლია ზომა შევუცვალოთ, ასე ადგილმდებარეობა და დროის ხაზშიც გამოჩნდება როგორც ობიექტი. გარკვეულ წამზე ჩდება და მე გამოდის ისევ ნაღარჩანს. აქედან შეგვიძლია შევცვალოთ, ხო, ავიღოთ სხვა სურათი. და აქედან შეგვიძლია მოუჭოთ ეს სურათი, თქვა თუ რაღაც ნაწილი გვინდა მარტო ჩანდეს. თქვა თავიყოთ ეს თქვა კუთხე, ხო, ეს კუთხე იყოს. მე რა აქეთ სადმე დავაწკაპუნებ და ეს იქნება მარტო ეს ნაწილი, რაც მოუჭერით. ეხლა ვნახოთ, როგორ შეგვიძლია ჩავსვათ ჩარჩო. თქვა თავიყოთ ეს. და ჩავსვათ ეს სურათი. და გამოშთ ესეთი ჩარჩოსავით. ეს ფონი შევცვალოთ ჩვენ. ხო, იყოს ეს ჯერჯერობით და ხედავთ ეს არის ობიექტი, ხო? და ჩასვა ეს სურათი ამ ჩარჩოში. და არის აქ რამდენიმე არქივანი ამ ჩარჩოების, შეგვიძლია შეარჩიოთ რომელიც თქვენ
მოგეწონება, დაკაც შეგიძლია რედაქტირებიდან შეცვალოთ. აი ყო სხვა სურათი. ან მოჭრათ ეს სურათი. ის მიხვიე თუ რამდენი გინოთ რომ ჩანდეს ამ ჩარჩოში, ხო? თქვათ ეს. აი, ახაც დანარჩენებს აღარ განვიხილავ დეტალურად. თქვა ეს ჩარჩოების სხვადასხვა ვარიანტები და ახლა მოდის ობიექტები. ამ შემთხვევაში ეს არის ადამიანის ფიგურები. რომელიც შეგიძლია დაატრიალოთ, შევცვალოთ ზომა, ადგილმდებარეობა, ასევე დროის ხაზზე შევცვალოთ და შეგიძლია აქეთ რომ დააჭიროთ, შევცვალოთ სხვა ობიექტით, სხვა ფიგურით, ხო, თქვათ ეს. აქ რომ მორს დააჭერთ, ნახავთ სხვა ასეთ სურათებს, ნახავთ ასეთ სხვა ფიგურებს და როგორც ხედავთ, ეს არის სტატიკური, ანუ არ არის ანიმირებული ფიგურები და აქ ქვემოთ გვაქვს ეს ანიმირებული ფიგურები, თქვათ, ავიღოთ ეს ჩავანაცვლოთ. და ჩავსვათ ეს, ხო? და ასე შემდეგ არის სხვადასხვა ფიგურები და სიმბოლოები. შეგვიძლია თაიღოთ ჩასვათ აქედანვე ესე. ხო? დააპატარაოთ ეს. არის სტანდარტული ფორმები და ფიგურები უფრო სწორად და გადასვლები. ეს ნახოთ უფრო დეტალურად. ეხლა ნოით ეს წავშალოთ. ეს ობიექტიც არ გვინდა ჯერ. ეს გადასვლა არის ერთი სლაიდი მეორეზე როგორ გადადის. ჯერჯერობით ჩვენი სლაიდები არანაირი ანიმაცია არ აქვს, ხო, ჩავთვათ. ჩვეულებრივად გადადის, ხო? ჩდება მეორე სლაიდი. მაგრამ აქ როგორ დავაწყაპუნოთ? აქაც თუ შეამჩნიეთ ტექსტი შეიცვალა და ახლა პირველი სლაიდი რო გადავა მეორეზე. აი გამოჩნდა ეს ანიმაცია. და ასე არის რამდენიმე ვარიანტი, ერთი სლაიდი მეორეზე როგორ გადადის. ახაც მაუს რომ მიადეთ, ნახავთ რას აკეთებს. და რომელ სლაიდსაც მონიშნავთ, ხო? და და ორჯერ დააწყაპნებთ, იმის მერე იქნება ეს გადასვლა. კარგით, ეს რაც შეეხება გადასვლას და ბოლოს გვაქვს ეს ფონი. ჩვენ უკვე ეს ნახეთ, ან შეგვიძლია აქედანაც ჩავსვათ რაღაც სურათი. ფონად რო იყოს. ხო? და არის არჩევანი სხვადასხვა ფერის ან ტექსტურის ჩასმის, ხო, თქვათ ეს ამ ტიპის და სხვადასხვა ფერების არჩევანი არის. და აქ ჩვენ ნახეთ ერთ-ერთი კატეგორია სიმბოლოების არის სხვა კატეგორიებიც, როგორც გავსვლოთ აქ, სადაც აწერია more არის ფასიანი, მაგრამ სხვა უფასო კატეგორიებიც არის. აქედანაც შეგიძლიათ შეარჩიოთ ეს ჩარჩოები, სიმბოლოები და ასე შემდეგ. ეს უკვე თქვენ თვითონ როცა ნახავთ დაათვალიერებთ და რომელიც მოგეწონებათ იმას ჩასვათ. ზოგან მეტია, ზოგან ნაკლები. და პრინციპში სულ ეს არის ძირითადი. მე ისე ბოლოს დააჭერთ აქ share და ეს თქვენი ანიმაცია შეიქმნება. თუ გეკნებათ რამე კითხვები ან დაზუსტება დაგჭირდებათ, დაწერეთ კომენტარებში და განვიხილოთ, ნახოთ როგორ კეთდება, რაღაც უკვე კონკრეტული საკითხები გავარკვიოთ. ამით ვიდეოს დავამთავრებ. მადლობა ყურადღებისთვის.